მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც გაიშლება თქვენთვის ოშოძენ ტარო, ჩვენი საყვარელი ტარო. და მიიღებთ რჩევებს ტაროსგან და აგრეთვე გეცოდინებათ პროგნოზით. და ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ასე თემაზე: მნიშვნელოვანი გადახვევა თქვენი ბედის გზაზე. საით გადაუხვევს თქვენი ბედის გზა? რა ცვლილებები იქნება ეს? რას მოგიტანთ ეს ცვლილებები? საინტერესოა, ხო? აი, ამ საკითხებზე ვისაუბრებთ ჩვენ ეხლა. ოშოძენ ტარო გაიშლება შესაბამისი სქემის მიხედვით. პირველი. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ოშოძენ ტარო? როგორ ხედავთ? მეორე, თქვენი სურვილი იყოთ ბედნიერი. რამდენად ინტენსიურია ეს სურვილი? ყველას გვაქვს ეს სურვილი სხვადასხვა ინტენსივობით. ვიღაცამ მიაღწია თავის სურვილს და კიდევ ეხლა სხვა სურვილებს ელოდება სურვილების ასრულებას. ვიღაცისთვის საციცოცხლოდ აუცილებელია ეს ბედნიერება და მაშინ, რა თქმა უნდა, დიდი ინტენსივობით არის ეს შეგრძნება, ბედნიერების სურვილი. მეორე, მესამე, თქვენი სურვილი მიაღწიოთ მიზანს. მეოთხე, ხელშემშლელი ფაქტორები. მეხუთე, გადახვევა საით, ანუ როგორ ხედავს ტარო ამას, საით მოხდება გადახვევა. მეექვსე. რას მოგიტანთ ეს გადახვევა? რას მოგიტანთ ეს გადახვევა? ეს არის მეექვსე. მეშვიდე. მეშვიდე. როგორ მიიღებთ ამ სიახლეს? და ბოლოს მერვე. როგორ შეცვლის ეს სიახლე, აი ეს გადახვევა, თქვენს ცხოვრებას? პირველი, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ტარო? როგორ ხედავთ? ეხლა ამ ეტაპზე ცოტა არ იყოს შენელებულია სიტუაცია, რაღაცა ძველი ფილმივით, რაღაც ესეთი შენელებულია, მაგრამ დაცული ხართ. რაც მოხდა, მოხდა. ის დარჩა წარსულში. იმ მოვლენებმა თავი მოიკლა, ასე ვთქვათ, და წავიდა. და თქვენ ეხლა რაღაცნაირად იცით, მოშვებული ხართ, თითქოს ცხოვრების დინებას მიყვებით, მაგრამ რა თქმა უნდა, არის სურვილი და არის ინტერესიც ხართ, აი ამის მერე რა იქნება. გაქვთ დაცვა, როგორც გითხარით, თქვენ რაღაცა გისწავლიათ აი ამ წინა გამოცდილებებიდან, თუ გამოცდილებიდან, რომელიც ცოტა ხნის წინ მოხდა თქვენ ცხოვრებაში. მოდით ნახოთ მეორეზე გადავიდეთ. თქვენი სურვილი იყოთ ბედნიერი. თქვენი სურვილი არის ძალიან დიდი, რომ იყოთ ბედნიერი, მაგრამ ამისთვის რაღაცა გიშლით ხელს. ეს რაღაცა არის თქვენშივე. თქვენ გჭირდებათ თავისუფლება, სულიერი თავისუფლება. თქვენ არავინ არ გაკავებთ. ჩვენს ხელშია ჩვენი ცხოვრება, ჩვენს ხელშია ჩვენი ნაბიჯი, საითაც გადავდგავთ ნაბიჯს, ჩვენი ნება, ხო? თქვენი სურვილი აქ ჩანს და ამ სურვილს ჭირდება რეალიზება, ისევ თქვენივე ჩართულობით. მესამე. თქვენი სურვილი მიაღწიოთ მიზანს, თქვენ ჩანაფიქრს. აი ნახეთ, თქვენი სურვილი, ეს არის და აქ ამოვიდა ახალი ეტაპი, ახალი ციკლი, ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. სამყაროს თანადგომა, თითქოს ხელს გიწყობთ სამყარო, თქვენთან არის ძალიან ახლოს და თქვენი ესმის, თქვენი განზრახვის ესმის, თქვენი ჩანაფიქრის ესმის, რაც გაქვთ ჩაფიქრებული. თითქოს ამას იმსახურებთ უკვე, თითქოს თქვენთან არის, აი ძალიან ახლოს არის თქვენთან. ათიანი,
ახალი ეტაპი, ახალი ციკლი თქვენ ცხოვრებაში. ამ ციკლის შესვლასთან ერთად, ამ ახალი პერიოდის დადგომასთან ერთად მოვა აი ის ჩანაფიქრიც, რაზედაც თქვენ ფიქრობთ და რასაც თქვენ ელოდებით. მეოთხე, ხელშემშლელი ფაქტორები. ხელშემშლელი ფაქტორები. აქ ჩანს ესეთი რაღაცა. ცოტა წინდახედულობა გაგლიათ, ხო? წინდახედულობა. ძალიან მიმდობი ხართ. ძალიან. ეს სამყარო თავის მხრივ, რასაც გეხმარებათ, ეს კი, როგორ არა, მაგრამ თქვენც ხო უნდა იმოქმედოთ თქვენი ჭკუა გონებით, ხო? არ უნდა გადადგას ნაბიჯები ადამიანებმა ასე დაუფიქრებლად. აი ნახეთ. რომ არა სამყაროს თანადგომა, თქვენ ალბათ დღეს არც იქნებოდით. ძალიან დიდია სამყაროს თანადგომა. აი ესე გატარებთ, აი ხელის გულზე გადაყავხართ. განსაცდელებში სასწაულად გიცავთ სამყარო, სასწაულად. რისკავთ, გიყვართ რისკი. ძალიან გიყვართ რისკი. და თავგადასავლები. მეხუთე. გადახვევა საით. ნახოთ, საით არის ეს გადახვევა. მომავალი ჩანს ძალიან კარგი. გადახვევა საით. თქვენ როგორ გონიათ? ნახეთ, შეხედეთ. როგორი შეგრძნება გებადებათ აი ამ სურათის დანახვისას? კარგი, ხო? ჰარმონიული. ახლა სიყვარული, ჰარმონია, ურთიერთგაგება. ხო ესეა? მეგობრულობა ქვია ამარგანს, ეს არის მეგობრულობა, დამეგობრება, ჰარმონიზაცია, ურთიერთგაგება. ძალიან კარგი არკანია. აი ეს მოდის. ეს არის რომელი არკანი? მეხუთე. გადახვევა საით. აი გადახვევა სწორედ აქეთ. ჰარმონიული ცხოვრებისკენ, ჰარმონიზაციისკენ, გაგებისკენ, სიმშვიდისკენ. მეექვსე. რას მოგიტანთ ეს გადახვევა? კი ბატონო, ესეც თითქმის ანალოგიური შეკითხვაა. მეექვსე, ეს არის აი აქ. რას მოგიტანთ? იცით რა არის? უნდა გამოხვიდეთ ოცნების ასრულებას. ოცნების ასრულებას, რაღაცა გზა ჩანს და აი ეს თქვენი ოცნება რაც არის, რომ ყავდეთ, გვერდით საყვარელი ადამიანი, რომ არიყოთ მარტო, რომ ყავდეთ ერთგული პარტნიორი. აი ეს იქნება მიღწეული მომავალში. რაც ფაქტიურად ძირითადი საფიქრალია ეხლა თქვენთვის ამ ეტაპზე, რომ ყავდეთ ერთგული მეგობარი. ვინაიდან წარსული ცოტა არ იყოს ამ მხრივ, არ იყო ისეთი, უფრო ღალატი იყო წარსულში, უფრო გულისტკივილი იყო, უფრო ფიქრი იყო და სევდა იყო. შემდეგ მეშვიდე. როგორ შეცვლის ეს სიახლე თქვენს ცხოვრებას? საით შეცვლის? რადიკალურად შეცვლის. თქვენს ცხოვრებაში მოხდა დიდი გარდატეხა. ეხლაც ხდება ეს პროცესი. ეს გარდატეხა აბსოლუტურად გაასუფთავებს აი ამ თქვენს სივრცეს, ენერგოინფორმაციულ ველს, იმ პალასას, ასე ვთქვათ, რუსული სიტყვა მოვიშველიოთ, პალასა, ველი გაასუფთავებს იმ ველს, რომელზედაც ძალიან ბევრი რაღაცა, ცუდი რაღაცები მოხდა რა. აი ძალიან დამასევდიანებელი რაღაცები მოხდა, სანერვიულო რაღაცები მოხდა. აი ამას ყველაფერს ძალიან კარგად გაასუფთავებს აი ეს ამბავი, რაც შეიძლება ეხლაც მიმდინარეობს, ანუ ცოტა ხნის წინ რაც მოხდა, სანერვიულო და რამაც თქვენ გული გადკინათ. რამდენადაც ყველანაირი განსაცდელი, ეს არის ჩვენი ბიოველის შესანიშნავი გამწმენდი. იმიტომ რომ ამ დროს ჩვენ ვფიქრობთ, ამ დროს ჩვენ ვუღრმავდებით, ამ დროს ჩვენ ვაკეთებთ გადაფასებებს, რომ ეს რა მოხდა, ეს რატო მოხდა, ასე ვიღვიძებთ, გესმით? აი ამ განსაცდელების დროს ჩვენ ვიღვიძებთ, განსაცდელი ჩვენ გვაღვიძებს. ისე პრინციპში ჩვენ ვართ ძილბურანში, საერთოდ ცხოვრებას ვატარებთ ძილბურანში და ეს განსაცდელები უბრალოდ გვაღვიძებს. და აი ამ გაღვიძების მომენტში ჩვენ უკვე ვხედავთ, უი ესე მოხდა, უი ისე მოხდა, უი იმან მომატყუა, უი ამან ესე გააკეთა.
პრინციპში როცა ფხიზლად არის ადამიანი, ეს არაფერი არ ხდება, არაფერი. მაგრამ ვინაიდან ადამიანი ატარებს მოშვებულ მდგომარეობაში ცხოვრებას და ფაქტიურად ძინავს, ამიტომ ხდება ეს რაღაცა და სამყარო გვიგზავნის ჩვენ განსაცდელებს, რომ გამოიღვიძე რა, დაინახე შენი ნაკლოვანებები, ადამიანო, დაინახე. აი ამ განსაცდელმა მიგითითა შენ სუსტი მხარისკენ, მხარე გაჩვენა და იმუშავე იმ სუსტ მხარეზე. იმუშავე, გაძლიერდი იმ სუსტი მიმართულებით, გაიძლიერე შენი ნებისყოფა, გააძლიერე და გაასუფთავე შენი ხედვა, უფრო სწორი გახადე შენი ხედვა, ადამიანო. ამას გეუბნებათ სამყარო, აი ამ განსაცდელებით. მერვე, როგორ შეცვლის ეს სიახლე თქვენ ცხოვრებას? და ამოვიდა კიდევაც დასრულება. თქვენი ბედნიერი მომავლისთვის საჭიროა მხოლოდ ერთი ფაზლი, ერთი დეტალი და ისიც შესრულდება. და თქვენი აი ეს მოგზაურობაც აი ამ ეტაპზე დასრულდება ასეთნაირად. რაღაც მტკივნეულ წარსულს მოყვება რაღაც დიდი ბედნიერება, დამსახურებული ბედნიერება. და ვნახოთ აბა ამ ბედნიერებას ბოლოს და ბოლოს როგორ ხედავს. ну კი დავინახე ამ ბედნიერებას როგორ ხედავს, მერეც გაჩვენებთ, შევკრავ ერთ პროგრამად. ბედნიერებას როგორ ხედავს? თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა ამოვიდა და აი ნახე, თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა ამოვიდა ბედნიერების მოლოდინში თქვენ, აი ბედნიერების მოლოდინში თქვენ და მოციფული ადამიანი ბედნიერების მოლოდინში უკვე აი ამ ბედნიერებაში ხედავთ. ეს არის მოლოდინი, ხოლო ეს უკვე ბედნიერი. გესმით, აი ამ უკვე დასრულებული ციკლი, რაც არის. თქვენი განზრახვა, თქვენი მიზანი, აი ამ შესრულებულ მიზანში ხედავთ უკვე. ვიზუალიზაციის პრინციპით თქვენ შეგიძლიათ თქვენი განზრახვა, თქვენი ჩანაფიქრი წარმოიდგინოთ, როგორც ბოლო კადრი, ფილმის ბოლო კადრი. ფილმები ხო მთავრდება, ხო აი დასასრული ხომ არის? ზოგი ფილმი მთავრდება მაგალითად ცუდად, ზოგი კარგად მთავრდება, ბედნიერი დასასრული აქვს, ხო? თქვენ რა თქმა უნდა ვინაიდან ყოველას გვინდა რომ ბედნიერები ვიყოთ და რა თქმა უნდა ბედნიერი დასასრული უნდა იყოს რაღაცა ციკლის, რაღაცა პერიოდის. აქაც ჩანს თქვენი ბედნიერი აი ის პერიოდის ასე ვთქვა დაგვირგვინება. აი ამ გაშლიდან მე შემიძლია ამოვიღო რამდენიმე არკანი, რომელიც მიანიშნებს თქვენს ბედნიერ მომავალზე. ნახეთ. ხო გახსოვთ აი ესენი რომ გავშიფრეთ. აი ესენია. ეს არის ერთგვარი პროგრამა და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. მნიშვნელოვანი გადახვევა თქვენი ბედის გზაზე. მნიშვნელოვანი გადახვევა არის სწორედ ეს. ბედნიერი მომავლისკენ გადახვევა. გაცრავთ. აი ეს პროგრამა შემოკარგებო და სკრინეთ შეინახეთ. ეს არის თქვენი პროგრამა. მომავლის პროგრამა. გადახვევა ბედის გზაზე. ბედნიერი ბედის გზა. ბედნიერი. დიდი მადლობა რომ მიყურეთ. დიდი მადლობა რომ მისმინეთ, შემოკარგებო, შემოძვირფასებო, ჩემი არხის გამომწერებო, ჩემი არხის უმრებო. ვინც ახლა იწერთ აროს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ, უღრმესი მადლობა ყველას თქვენ, რომ მისმენთ, რომ ითმობთ დროს და რომ იყურებთ და რომ იწერთ ჩემს არხს. და ლაიქეთ ვიდეო, ეს არის ერთგვარი მადლიერება თქვენი მხრიდან, აი ამ მიღებულ მშვენიერ ბედნიერ ინფორმაციაში. ეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა, უკვე ჩაშვებულია თქვენ ცხოვრებაში, როგორც ბედნიერი მომასწავებელი, ასე ვთქვათ, პროგრამა სამი არკანით და აი ყოველი ჩემი სიტყვა, ყოველი ჩემი ინფორმაცია, ეს არის რო ვთქვენ ჩაიწერება თქვენს ბედის ხაზზე, ასე ვთქვათ. და რო ლატარიის პრინციპით მუშაობს, ვინც ახლა აირჩიეთ ეს ვიდეო, ვინც მიყურებთ, ვინც მისმენთ, თქვენთვის არის ეს, თქვენთვის. და აი მოხდეს აი ასე ბედნიერად თქვენი დაპროგრამება, რატომაც არა, არ შეუძლია დაპროგრამება
ცუდი არაფერი არ გვითქვამს, პირიქით ბედნიერი მომავალი გელოდებათ. უნდა იყოთ რწმენით და იმედით, რომ ყველაფერი იქნება კარგად. ვიზუალიზაციის პრინციპით. წარმოიდგინეთ, ვიზუალიზაცია ოცნება კი არა, არამედ ვიზუალიზაცია. ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ ის ბოლო კადრი, ბედნიერი კადრი, რაც გინდათ რომ მოხდეს. აი ეს ამუშავეთ ყოველდღე, აი ძალიან ხშირად იფიქრეთ აი ამ ბოლო კადრზე და არა იმ გზაზე, რაც მიგიყვანთ იმ კადრამდე. გზაზე კი არ იფიქროთ, არამედ კადრზე იფიქრეთ, გამარჯვების კადრზე, რომელშიც იმყოფებით თქვენ. აი შეგრძნებებით შეიგრძენით. კარგით, მოიწონეთ ვიდეო, დალაიქეთ, ეს დალაიქება მოწონება ერთგვარი მადლიერებაა თქვენგან გამოხატული ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ თუნდაც, როგორც სამოტივაციო ჩემთვის წამახალისებელი, რომ აი ასე გესაუბროთ, გავშალოთ თქვენთვის ტარო, მოგაწოდოთ ინფორმაცია სხვადასხვა თემებზე და შეგახსენებთ აგრეთვე პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა ვიღაცას, ვისაც მოგესურვებათ. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ 5-9-9-7-3-3. ვიმეორებ 5-9-9-7-3-3. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. დავთქვათ დროს, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, მომწეროთ. ასე რომ გისურვებთ ბედნიერებას და დაე ბედნიერი გადახვევა ყოფილიყოს თქვენს ბედის გზაზე, ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს აი ეს გადახვევა. მომავალ შეხვედრამდე ღვთის მადლით ფარავდეთ. ჩემო კარგიბო, ჩემო ძვირფასებო. მომავალ შეხვედრამდე.